Batumshi dghes Carrefour-is akhali mekhute filiali gaixsna. Supermarketebisa da hipermarketebis kseli Carrefour-i aktivurad ganagzobs rogorts fizikur, aseve tsifrul gapartoebas kveqnis mashtabit. Akhali filiali Batumshi Aleksandre Pushkinis 37-metshi mdebareobs da is momkvarebleps qovaldghe dilis 9-dan ghamis 22 saatande moemsakhureba. Carrefour-is akhali supermarketi momkvarebels magali kharikhis sakol produktsiisa da saqopatskhovrebo sakonis svadasva sakheobas tavazobs. Machorisa sursatis da jansaghi kvebis, bavshis moulis, jamtelobis და პირადი ჰიგიენის საშუალებები. Carrefour-ის მიერ წარმოებული ექსკლუზიური ფრანგული პროდუქცია და მრავალი სხვა. Რაც მთავარია, მაღალი ხარისხის პროდუქციის გარდა Carrefour ინარჩუნებს ლიდერობას ხელმისაწვდომი ფასების მიმართულებითაც. გარდა ამისა, Carrefour საქართველოში მომხმარებელთან ურთიერთობის მეათე წელს აღნიშნავს. ფრანგული ბრენდი ყოველდღიურად ერთგულ მომხმარებელს განსაკუთრებულ სურპრიზებს, მრავალფეროვან საჩუქრებს და სახალისო აქტივობებს შესთავაზებს. Ეს გაიხსნა Carrefour-ის ქსელის მეხუთე ფილიალი ჩვენს ქალაქში. მნიშვნელოვანია, რომ აქ მოხდება დაახლოებით 100 ადამიანზე მეტის დასაქმება და ის მოემსახურება როგორც ადგილობრივ მაცხოვრებლებს, ასევე ტურისტებს. ბუნებრივია, წარმატებებს უსურვებ კომპანიას და ბევრ მომხმარებელს. Მოხარული ვარ გაცნობოთ ახალი სუპერმარკეტის გახსნის შესახებ, რომელიც არის მეხუთე ფილიალი და სიდიდით მეორე მაღაზია ბათუმში. 1000 კვადრატული მეტრი ფართობით. ძალიან მაყოფილი ვარ ბოლო 10 წლის განმავლობაში Carrefour-ის ოპერირებით საქართველოში და მიხარია, რომ კომპანია ასე სწრაფად ვითარდება. ჩვენთან ერთად უამრავი ადგილობრივი მწარმოებელი და მომწოდებელიც იზრდება. ამგვარი თანამშრომლობის მეშვეობით ჩვენ პირდაპირ და არაპირდაპირ სამუშაო ადგილებს ვქმნით ადგილობრივი მოქალაქეებისთვის. ჩვენ გვსურს, რაც შეიძლება ახლოს ვიყოთ ჩვენს მომხმარებელთან. Maksimalurat davakmaqopilot mati survilebi. Shevtavazot saugeteso savaqro gamotsileba da gavagzelos dauviqari momentebis shekmna qvelasatvis da qovoldghe. Pirvel rikshi gilotsavt tsarmatebebs usurveb mtlianat Carrefour-is kses, radgan var Carrefour-is momkhmarebeli da visurvebdi ro bevri patar-patara kselebi iqos. Khelmisatsdomia chemtvis ratkmaunda momtsons. Khshiri momkhmarebeli var da ra vitsi. Upro da upro metad gapartoebas gisurvebt.